მეგობრებო, თქვენ მოხვდით დინამო ანრიას არხზე. წინა ვიდეოში გამოვაჩინე ჩემი სახლი და უკვე სულ მექნება გამოჩენილი ვიდეოები. დღეს არის 3 იანვარი და არის მამაჩემის დაბადების დღე. გილოცავთ გავლილ 2025 გილოცავთ 2025 წელს და ყველა სურვილი სასრულება ასრულებოდეს. ეხლა მე გასწავლით თუ როგორ ვთქვა? თუ როგორ დავქოქოთ ან გავაშვებინოთ ბონი რკინის მანქანას, სპეციალურ გასაშვებ რკინის მანქანას. აი, მანქანა მაქვს. მაჩუქე სახარ წერს, მაგარი მანქანაა. თუ გგონიათ, რომ ეხლა ერთი შეხვედრით ცუდია და უბრალოდ მანქანა, ცდებით. ეს არის სპეციალური მანქანა რკინის და არის ძალიან მაგარი. დანარჩენს ვიდეოში იხილავთ. ესეთი რამე რაღაც გავაკეთე. აქაც ღია ბენზინი, აი აქ. აი აქ. ბენზინი და აი ესეთი შპრიცი ავიღე, გავხვრიტე. აი ეს რაღაცა და წყალი მეთქი. ბენზინი ჩავასხი, ეს მანქანა არის ბენზინზე და ისე დადის. ალბათ გაინტერესებთ თუ როგორ არის ბენზინზე. კაი. დავიწყოთ. მეგობრებო, აი ამას ხო ხედავთ, ეს არ გვჭირდება ჯერ. აი ესაა მანქანა, მერსედესი. აი ეს ეღება, მოიცა ჯერ არ ჩანს, გავაღებ და. აი ესეც ეღება, კარებებიც ეღება და კაპოტიც. აქ აქვს ბენზინის ჩასასხმელი, მეგობრებო. ეს გავწმინდე, მაგრამ მიყვარს ეს მანქანა, ახალი წელს მაჩუქეს. ალბათ ვთქვი არ მახსოვს და აქ აქვს მოტორი. ნამდვილი მოტორი არ გეგონოთ. უკან აქვს მოტორი. აი ესეთი ხმა აქვს და აქ ბოლოს უშვებს. ბოლოს უშვებს. ესეთი ხმა აქვს. ვიდეოც დავდე, შორტ ვიდეო ამის იმაზე. ანუ ბოლოს რო უშვებს, კარებები გაღებული მაქვს და ეგეთები. ეხლა გასწავლით თუ როგორია ეს მანქანა რა. ცოტა შეიძლება ბოლი იდგეს, ამან გამოუშვა. აი აქ აქვს მეგობრებო ელემენტი ჩასადები. კარგად არ ჩანს. აქ აქვს კიდე აი ესეთი რაღაცა. აქ ფარები ანთია უკანა ფარებიც. და აი აქედან უკვე ირთვება, სადა? აი აქედან. თუ არა აქედან არა. ხო, აი აქედან ირთვება. ეს მანჩვენებელია, აქედან უნდა ჩართო, გამართო და რაღაცეები. კაი, აქ ხო გითხარით ბენზინის ჩასასხმელი კაპოტის. მე მას მისხია უკვე. მაგრამ მაინც განახებთ, არაფერი არ მოგვა. ოღონდ გახსოვდეთ, ბევრი არ ჩაასხათ, იმიტომ რომ მერე აქ გადმოდის, ამას არა აქვს საკავებელი, მარტო აი ესა. ეს თუ არ დააფარეს, მაშინ ბევრი აღარ არ ჩაასხათ. აი შპრიცს ხო ხედავთ? აი ერთ ნახევარამდე გაავსეთ, ესეთი მანქანა რო გეყოლებათ, თუ გეყოლებათ, ან სხვანაირი, გაავსეთ ერთ ნახევრამდე. ანუ 0.5 ხო არის 1, 1.5. ერთ ნახევრამდე გავსეთ. ეხლა გასწავლით როგორ უნდა ჩაასხათ. მე ესეთი რაღაც შევქმენი. ვავსებ ერთ ნახევრამდე, ანუ 5 წერტილი, არა 1.5-მდე და ვასხავ. ეხლა მე არ ჩავასხავ, იმიტომ რომ მისხია. ხო. ეხლა ჩავასხი. ამას ეს უნდა დაახუროთ. თუ არა და ბევრი არ ჩაასხოთ და არ ატრიალოთ აქეთ იქეთ. თუ ატრიალებთ, ეს დახურეთ. ეს არის მაგარი მანქანა, უყურეთ. ესე. აქ რული ხო აქვს? აქ სული. მაგას აწვევ და უშვებს. ანუ ატორმოზებს კიდევაც ბიჭებო მოგმართებთ. არა მგონია გოგოებს ქონდეთ ესეთი. მაგრამ აჰა. ახლა არ ატორმოზებს, ეს გამართულია, ეს უბრალოდ ფარებია. არც ახლა ატორმოზებს. ახლა კიდე ატორმოზებს და ბოლებსაც უშვებს. ლურჯ ბოლს. თუ აღარ უშვებს, ანუ ეს წყალი ჩაასხით თუ გინდა. არ აქვს ნიშნულება. სასმელები, კოკაკოლა და ფანტები არ ჩაასხათ. ან სპრაიტები არ ჩაასხათ. არ შეიძლება ეგ შეიძლება გაფუჭდეს მანქანა, სათამაშო მანქანა. შეიძლება გაფუჭდეს, ამიტომაც არ გირჩევთ. ხო, აი აქ. აქ რო აწვევი, აი იქ ექება. და ისეთ რა აქვს. ამის ისიც გადავიღე, ხო გითხარით ეგა ვიდეო. კაი. ამით დამთავრდა ჩვენი როგორ დავთქვა? ამით დამთავრდა ჩვენი ვიდეო. შორტ ვიდეო. არა, შორტი არ იქნება, მაგრამ ოკეი. შორტ ვიდეო. კაი, აბა, კარგად. Peace.